კვირას 23 აპრილს ხოვლაწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში საკვირაო ლიტურგია აღევლინა. დიდი მარხვის მეხუთე კვირას საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია ღირს მარიამ ეგვიპტელს მოიხსენიებს. ღვთისმსახურება საპატრიარქო ტახტის მოსაყდრემ სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტმა შიომაღავლინა. წირვის დასრულების შემდეგ მღვდელმთავარმა მრევლი დალოცა და ქადაგებით მიმართა. დღესვე სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ბრძანებით დაჯილდოვდნენ სასულიერო პირები. დეკანოზი გიორგი წურწუმია, დეკანოზი შალვა როსტიაშვილი, დეკანოზი შიო მენაბდე, დეკანოზი ანტონ კიკნაველიძე და დეკანოზი საბა ლევერაშვილი მიტრის ტარების უფლებით, ხოლო დეკანოზი თეოდორე ნადაშვილი და დეკანოზი მიქაელ არაბიძე გამშვენებული ჯვრის ტარების უფლებით დაჯილდოვდნენ. სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაწმინდისათა, ქრისტეს მიერ საყვარელო მამანო, ძმანო და დანო, გილოცავთ დიდი მარხვის მეხუთე კვირას, რომელიც ეძღვნება ღირს მარიამ ეგვიპტელს. ჩვენ დიდი მარხვის განმავლობაში განსაკუთრებით ვუკვირდებით და ვუღრმავდებით ჩვენს ცოდვებს და ყოველდღე ვევედრებით უფალს წმინდა ეფრემ ასურის ლოცვაში, რომ მოგცეს ხედვა და განცდა ამ ცოდვებისა, მომანიჭე განცდა თვისთა ცოდვათა, ვამბობ ჩვენ ყოველ დღე, და ეს აუცილებელია სულის გადარჩენისთვის, სულიერი წარმატებისთვის. მაგრამ მე მითქვამს თქვენთვის ასევე, რომ ეკლესიის წმინდა მამები გვაფრთხილებენ ჩვენ, რომ მეორეს მხრივ სულისთვის სახიფათოა, როდესაც ადამიანი თავის თავში ხედავს მხოლოდ უარყოფით მხარეს და ცოდვებთან ერთად ავიწყდება მასში არსებული მეორე ნათელი მხარე, რომ მისი ბუნების საფუძველი, ადამიანის ბუნების საფუძველი არის ხატება ღვთისა. და აი ასეთი არასწორი სულიერი მდგომარეობა საზიანოა, რადგან იწვევს ჩვენში მოწყინებას, სასოწარკვეთილებას და შემოქმედებითი ძალების პარალიზებას. აი ამიტომ დღეს, ისევე როგორც დიდი მარხვის წინა კვირებში, წმინდა ეკლესია გვახსენებს ჩვენ, რა დიდი სიკეთეა ადამიანში, როგორი ნათელი ძალებია და შესაძლებლობები დაფარული ადამიანის ბუნებაში. თქვენ გახსოვთ, რომ ღირსი მარიამ ეგვიპტელი არაწმინდა ცხოვრებას ეწეოდა, მაგრამ შემდეგ შეინანა. რა არის სინანული? რას ნიშნავს ეს სიტყვა? რას ნიშნავს? ეს არის ცვლილება, აზრის, სიტყვის, საქმის. და აი ღირს მარიამ ეგვიპტელში ისეთი დიდი ცვლილება მოხდა, რომ იგი ბუნების სტიქიონებზეც კი მბრძანებლობდა. მისი ცხოვრებიდან ცნობილია, რომ ლოცვის დროს იგი ჰაერში იწეოდა და მდინარეზე ფეხით დადიოდა. და რა ცვლილებაა ეს, რაც მასში მოხდა? როგორი ცხოვრებიდან გადავიდა იგი ასეთ ცხოვრებაში? იგი გადავიდა არაწმინდა ცხოვრებიდან წმინდა და უმანკო ცხოვრებაში. და რა არის სიწმინდე და უმანკოება? ეს არ არის მხოლოდ სიძვის ნებისგან განთავისუფლება, როგორც ზოგს გონია, რადგან შეიძლება ადამიანმა ხორციელი ნება დაამარცხოს თავის თავში, მაგრამ სიწმინდისგან ჯერ შორს იყოს. ანუ სიწმინდე ბევრად მეტია, ვიდრე მხოლოდ ხორციელი ვნების დამარცხება. მაშ რა არის ეს?
ეს არის ისეთი მდგომარეობა, რომელსაც ეწოდება პიროვნების სიმრთელე, ცნობიერების სიმრთელე. როდესაც ადამიანის მთელი პიროვნება, მისი სულიერი, მშვინვიერი და ხორციელი ძალები მიმართულია ღმერთისკენ და გახსნილია სულიწმინდის მიღებისთვის. როდესაც აი ეს სულიწმინდის მადლი და ნიჭები განასულიერებს ადამიანს, ეს არის სულიწმინდის დამკვიდრება ჩვენში. აი რა არის ნამდვილი სიწმინდე. და ამ მდგომარეობის მოხვეჭა და მიღწევა არ იყო შესაძლებელი მხოლოდ წარსულ ეპოქაში. ეს დღესაც ხელეწიფება ადამიანს. ღვთის შეწევნით ადამიანს დღესაც შეუძლია, რომ ეს სიწმინდის ძალა გახსნას და განავითაროს თავის თავში, ანუ მთელი თავისი პიროვნება ვიმეორებ, სულიერიც, ფიზიკურიც, მშვინვიერი ძალები ღმერთისკენ მიმართოს და მიიღოს სულიწმინდის ნიჭები. და აი სინანული ნამდვილი, ნამდვილი სინანულის შედეგი არის სწორედ ის, როდესაც ადამიანი აი ამ მადლის მეშვეობით თავის თავში ცვლის მუდმივად უკეთესობისკენ, ხან ერთს, ხან მეორეს, ხან მესამეს. და აი დღეს, ღირსი მარიამ ეგვიპტელის ხსენების დღეს, წმინდა ეკლესია გვასწავლის ჩვენ ადამიანში აი ამ სიწმინდის გამარჯვების და ზეიმის შესახებ. და იმის შესახებ, რომ ყოველ ჩვენგანს აქვს შესაძლებლობა ამას მიაღწიოს. ღმერთმა გააძლიეროს ჩვენში სული სიწმინდისა, რომელსაც ჩვენ ასევე ყოველდღე ვითხოვთ ეფრემ ასურის ლოცვაში. სული სიწმინდისა, სიმდაბლისა, მოთმინებისა და სიყვარულისა მომადლე მე, მონასა შენს. და იმისთვის, რომ ჩვენ ეს სიწმინდის სული მოგვეცეს და მან შეგვიყვანოს იმ სიხარულში, იმ ნეტარებაში, ამ მიწიერ ცხოვრებაშივე, რომელიც სრულად შემდგომ გაიხსნება ზეციურ ცხოვრებაში, ამისთვის საჭიროა კეთილი ნება, ძალისხმევა და საკუთარი თავის იძულებაც, როგორც ბრძანებს უფალი ჩვენი იესო ქრისტე, რომ სასუფეველი ცათა იძულების. ესე იგი, ძალისხმევით მიიღწევა. აი ჩვენ შეიძლება კეთილი ნება გვაქვს, მაგრამ ეს ძალისხმევა ნამდვილად გვაკლია. ამიტომ თუ ვეცდებით და მივმართავთ ამ ძალისხმევას, მაშინ აუცილებლად ვიგრძნობთ დიდი სიხარულის მოზღვავებას და დაიწყება ჩვენში გამოსვლა აი იმ ცხოვრებიდან, რომელშიც არის ამდენი ცოდვა და სიბნელე და შესვლა საღვთო სინათლეში. გვაღირსოს უფალმა ძვირფასო ძმებო და დებო, საღვთო სინათლეში და საღვთო ცხოვრებასთან თანაზიარების სიხარულში შესვლის მადლი და სიხარული, რომლისთვისაც ჩვენ ყველანი ვართ მოწოდებულნი. ამინ. დღეს სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქ ილია მეორის ბრძანებით
ჯილდოვდებიან შემდეგი სასულიერო პირები. დეკანოზი გიორგი წურწუმია ჯილდოვდება მიტრის სტარების უფლებით, აქსიოს. დეკანოზი შალვა როსტიაშვილი ჯილდოვდება მიტრის სტარების უფლებით, აქსიოს. დეკანოზი შიო მენაბდე ჯილდოვდება მიტრის სტარების უფლებით, აქსიოს. დეკანოზი ანტონ კიკნაველიძე ჯილდოვდება მიტრის სტარების უფლებით, აქსიოს. დეკანოზი საბა ლევერაშვილი ჯილდოვდება მიტრის სტარების უფლებით, აქსიოს. დეკანოზი თეოდორე ნადაშვილი ჯილდოვდება გამშვენებული ჯვრის სტარების უფლებით, აქსიოს. და დეკანოზი მიქაელ არაბიძე ჯილდოვდება განშვენებული ჯვრის სტარების უფლებით, აქსიოს. ღმერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ და გაგაძლიეროთ.